საკმაოდ საინტერესო სტატია აღმოჩნდა ერთ-ერთ მე მგონი ჰიპსტერების მეკა ქვია ფაქტიურად vice.com არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პორტალი რომელზეც თავის დროზე ცნობილი ჟურნალი პრინტ ჟურნალი გახდა ესეთ მულტიმედიალურ საკმაოდ სერიოზულ პლატფორმად იქცა ჰიპსტერების მეგაფონად მე ვიტყოდი ამ პლატფორმაზე ჩვენ არამხოლოდ ვიზუალური მასალა ვიდეოებს ხედავთ თქვა სხვადასხვა თემებზე არაჩვეულებრივი გადაცემები მოკლედ ძალიან საინტერესო პლატფორმა რომელიც მე მგონი ყველა ახალგაზრდა ადამიანმა უნდა იცოდეს არის მრავალენოვანი და სწორედ ამ პლატფორმას vice.com-ს აქვს ერთ-ერთი განყოფილება რომელსაც მანჩის ქვია მანჩის ალბათ უნდა აღვხსნათ ეს არის დაახლოებით რუსული ჟარგონი იქნებოდა ხო სასუსნავი ალბათ ხო რუსული ჟარგონი იქნებოდა კიშკას ეძახიან ზოგჯერ თბილისში მაგას ოპერატორი ხელს ფიქნებს რომ რუსული ტერმინოლოგია არ გინდა. ხო, გუშინ მეც გავილანძღე იმასთან და უბრალოდ მე ვთქვი პახოდი სიტყვა და ნასტასია. მოკლედ ზოგჯერ ჟარგონი უნდა გვაპატიოთ ხას როცა უსვავთ რომ ჟარგონია, მაშინ გვაპატიოთ. როცა ვიცით რომ კეთილი სასუსნავი ალბათ, ხო, უბრალოდ იქნება. და აი ამ რუბრიკაში საკმაოდ გრძელი და ვრცელი სტატია თქვენ წარმოიდგინეთ ნაზუქების შესახებ. და ნაზუქებისთან ასოციაცია ჩვენ საქართველოში გვაქვს ალბათ უპირველეს ყოვლისა სურამთან, იმიტომ რომ ზაფხულში, როდესაც გადავდივარ დასავლეთ საქართველოში, ნებისმიერ ნებისმიერ დროს, როდესაც დასავლეთ საქართველოში მივდივართ, აუცილებლად ხედავთ ამ ქალბატონებს და სწორედ აი ერთ-ერთი ფოტოში ვაჩვენეთ უკვე გიგი თუ შეგვიძლია ახლა კიდე ვაჩვენოთ კი ბატონო, აი აქ არის ძალიან ვრცელი ინფორმაცია ნაზუქების შესახებ, ინგლისურენოვანი სტატია არის. კეთების პროცესიც არის თონეში ჩაკურით და ასე შემდეგ. სხვადასხვა ვერსიებით და განმარტებით და ძალიან დეტალურად ახსნილი, აი ეს არის ფანტასტიკური ფოტო ჩემის აზრით, რომელიც გარკვეულწილად მე მგონი კავშირი შედღევანდელ თემასთან, იმიტომ რომ ჩვენ სიგარეტზე და მოწევაზე ვისაუბრებთ მოგვიანებით. მოკლედ როგორც ჩანს წელს რაღაცნაირად ისე აღმოჩნდა რომ ქართული საერთო სამზარეულო ნებისმიერ მისი გამოხატვა თქვა იქნება ეს ხინკალი ნაზუქი და ასე შემდეგ ყველაფერი ინტერესის სფეროში მოხდა მე რამდენადაც მითხრეს გუშინ ქონდა საუბარი საკმაოდ სერიოზულ ათეულშიც კი შევიდა და იგივე დონეზე დგება ქართული სამზარეულო როგორც თქვა ფრანგული ესპანური და იტალიური პოტენციალი ნამდვილად აქვს უბრალოდ რაღაც ტიპის სერვირება ჭირდება თანამედროვე ტიპის სერვირება და მგონია რომ ანუ არც ერთ სხვა სამზარეულოზე ნუ ფრანგულს და იტალიურს არ ვიცი მაგრამ ნუ რაღაც გარკვეული ტიპის სამზარეულოებს ნამდვილად გაუწევს კონკურენცია ფაქტია რომ მაღალი სამზარეულოს დონეს ნაზუქი რასაკვირველია ვერ მიაღწევს მაგრამ ერთ-ერთი ესეთი ატრიბუტი რომელსაც ჩვენ ყურადღებას არ ვაქცევთ პანაკოტა ძალიან მსუბუქია და ნაზუქი ალბათ მსუბუქია აქ ერთი მთავარი რაღაც არის ამ ნაზუქს როგორ ამზადებენ ტრადიციულად გურმანია იყო წასული ჩვენი ასევე პირველი არხის გადაცემა და აღმოჩნდა როდესაც თონე აკრავენ, შემდეგ ამ ნაკვარ ჩხალზე აყრიან შაქარს და ახურავენ თავზე ან იბოლება შაქარში. შაქრის ნარომაში, ნამწვით. იმიტომ არის ამფერი. იმიტომ არის ასეთი გემრიელი და ასეთი ტკბილი. ასტასია, შენ ალბათ არ გიყვარს ნაზუქი. არა, მე არ მიყვარს. წლების მანძილზე, წლების მანძილზე. არც მაშინ არ მიყვარს. ცხოვრობდი ხო წლების მანძილზე? კი, მე სურამში გავიზარდე, მაგრამ ანუ როდესაც მე ჩვენ ბავშვობაში არ იყო ეს ინდუსტრია, ესე განვითარებული შედარებით გვიან, ანუ აი სკოლის ბოლო წლებში გაჩნდა ეს სოციალური მდგომარეობის ბრალია, ცოტა სევდიანია, იმიტომ რომ აქ ძირითადად ქალებიდანაც ზამთარ ზაფხულს და გარდა იმ სენტიმენტებისა, კარგი გემოსი რაც ტურისტს აქვს, რომელიც ორი წუთით გადის, მაგლამწიმე დღეში არის ეს ადამიანები და ეს ტრადიციული, ანუ ნაზუქი ტრადიციულად სურამიდან მოდის. არა, ეს არის პრივი ისეთი ამბავი, რომელიც გაჩნდა ძიმე სოციალური ფონის გამო, ქალებმა იფიქრეს რა გავაკეთოთ და გადაწყვიტეს, რომ ვინაიდან აქ მაგისტრალი გადის, მოდი გავაკეთებთ ნაზუქებს, რომელიც ადვილად გაიყიდება. ნუ ზარალი არ არის, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო სახში წაიღებ და ასე შემდეგ. ეს არ არის რაღაცა ისეთი ტრადიცია, რომ მაგათ ხინკალი მაინც და მაინც თიულურია და ნაზუქი მაინც და მაინც სურამული. ისეთი ფილიპურე პრინციპი ამბებიდან მოტანილი გაჭირვებიდან გამომდინარე, როდესაც იმის საშუალება არ იყო რაღაც ნამცხრები და ტორტები გამოგეცხო ბავშვებისთვის, პურს უბრალოდ შაქარს აყენენ და ეს კბილი ფულის შოვნის გზა, იმიტომ რომ ეს აჭირდება ბევრი რაღაც, იმიტომ რომ გააკეთო, ანუ ძალიან ცოტა რაღაცით კეთდება, ხო, რაღაც ესეთი არ არის. მოკლედ ერთადერთი მე რაც მაწუხებს ამ შემთხვევაში ის არის რომ საკმაოდ ისეთ ანუ
ქუჩაშია გამოკიდული ფაქტიურად ეს ნაზუქები და არ ამგონია რომ ჯამთელი იყოს ზოგ შემთხვევაში თუ არ არის შესაბამისად შეფუთული და შეტანილი. ამ ბოლო დროს მე რასაც ვაკვირდები უკვე შეფუთული აქვთ ხოლმე მხოლოდ რამდენიმე იმისათვის თვალსაჩინოებისთვის აქვთ გამოტანილი რომ არ ჩაუარო გვერდი ისე მაგრამ ისე ძირითადად შეფუთული აქვთ და იქიდან გამოაქვთა ესე გაწდენ იმიტომ რომ ამაზე ალბათ ბევრჯერ მიიღეს შენიშვნა. კეთილი, ეს რაც შეეხება სურამის ნაზუქებს, როგორც ხედავთ უკვე რაღაც გარკვეულწილად ესეთი world spot-ი გახდა, ანუ მსოფლიო ერთ-ერთი წერტილი ძალიან მნიშვნელოვანი. მე მერწმუნე Twice ძალიან პოპულარული პლატფორმაა და ძალიან მნიშვნელოვანი განსაკუთრებით ახალგაზრდა ადამიანებისათვის.